Radio Kino, Studio Kotsi, da Diogene Otsi Otsi, წარმოგიდგენთ შემეცნებით საგანმანათლებლო პროექტს ლიტერატურული რეჟისურა. Პროექტის ავტორი კობა ცხაკაია. MŞT-15 Tver Sasrutis Misteriuli Drama David Națulișuili Meore Națuili Scena Mehute Hirudoterapiis Cabineti Zurbela Saule Ekimi Interviews Adzleus Televizias Zogierts Goniarom Zurbela Holot Sischls Zos Da Sasiketos Araperzat Eteps Ეს რასაკვირველია შეცდომა. Მედიცინაში წურბელას ცოცხალ შპრინცსაც უწოდებენ. ჩვენ ჰიმნიც მიუძღვენით ჩვენს მკბენარ მეგობრებს. წურბელა, წურბელა, ჩვენი წურბელა. Ქეთოდა სავლე მღერიან ჰიმნს, სადაც დაავადებებს, რომელთაც წურბელებით მკურნალობენ, მისამღერში ხშირ-ხშირად რითმავენ და იმეორებენ. პაციენტები ბანს ეუბნებიან. ჩვენ მკურნალობთ ოსტიოქონდროს, მოტეხილობებს, სისხლძარღვთა დაავადებებს, ნარკომანიას, ალკოგოლიზმს, პირის ხუს დაავადებებს. Ენისა და საკლავის პათოლოგიებს ჰემოროიდს საულესთან საჩვენებელი ჯოხი უჭირავს და სარეკლამო ბანერებს ათვალიერებინებს ჟურნალისტს ეკრანზე მიდის სარეკლამო კლიპი საულეს დირიჟორობით ჩვენთანა ჩვენი სამამაყო სახალხო პოეტი ხალხი ჰერის სიმღერებს ბატონი ჩიტო Aba rogor ahart, batono chito, chito. Hobitit, ჩემში ერთი წვეთი სისხლიც არ არის არა ქართული და ისიც ამ წურბელებმა შეიწოვეს. ლექს ვეღარ წერ. Apa pa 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 pa. Უთქვენოდ არივარგებს. ჟურნალისტი. მოგიხდათ წურბელები ბატონო ჩიტო? Razet sculim cdeva Imas, aghara pelișuelis da Ise araușaus, ise araușaus Aghar vtkacunop sahsrepși Narkomania sacem kurna lopt curbelebit Saule Diach, diach Es metodi medavnerke da Didi moconebit sargeblops momhvarebelta șoris Ai, mobrdzandit? Tetri shirmebit izolirebul saprocedurobs chamoulian. Svadasva daavadebebit daavadebulni sakmaot sasatsilo pozebshi uklavdebian tsurbeleps. Savle, ai, ai narkotikebis momkhmarebeli. Ramdenime dgheshi gavtsert kidats da tsurbeleps sakhlshits gavatant. Jurnalisti Როგორ მოგწონთ მკურნალობა? თავს როგორ გრძნობთ? ნარკომანი. ესა სანკაიფოდ მაგარი კაცები არიან წურბელები და ვაფშე უმტკივნეულოდ შედიან ვენაში, ექიმო. ამ ხალხსაც რომ გამიჩხიროთ 1-2 ზახოდი, ამ ხალხსაც რომ გამიჩხიროთ 1-2 ზახოდი, არ გამოვა. მაგრამ გასწორებს რა. ჩვენც უნდა მოგხედონ რა. ესე არ გამბოვა რა, ესე რა ბოლო-ბოლო რა. საერთოდ ბრენდი ქართული წურბელა სოფლიოში ცნობილია. არ იღლება, ასე ვთქვათ, გაუმაძღარია და ყველგან მიძრება, სადაც საზრდო ეგულება. Шаршан ჩვენ 1 მილიონი ქართული წურბელა გავიტანეთ ბაზარზე საფრანგეთში ფრანსა აი ამერიკული სტუმრებიც how are you
ესენი ცნობილი ხალხია, სახელგანთქმული კანტორა, გამომძიებლები არიან. დიახ, ორი წვერმოშვებული და დაწურბელებული ამერიკელი თავაზიანად ეთანხმებიან. ჩვენთანაც რაღაცას ეძებენ. აი, ასეთი ხალხი მოდის ჩვენთან. აი, ამ პაციენტმა მეუღლე მოგვიყვანა. ენას ვერ აჩერებდა. მეორე პროცედურაა. ვეღარ ცნობო იძახის. ენაზე დავასვით. ენაზე დავასვით. მეუღლე, რას ამბობ ექიმო? შენ გაიხარე. მეორე დღეა ექიმო, ხმა არ მოუღია. სავლე, აი ეს ყმაწვილი, ბიპოლარული სექსოფრენია, წურბელების შველის რთული ფორმა. ჟურნალისტი, შველით ჰიროდოთერაპია. ჩიტო, წურბელაკი არა, ქალი უნდა მაგას, ქალი ან კაცი, რას გაიგებ, ვინ უნდა მაგას? გადაიყვანეთ ცალკე კაცო. გვეშინია ჩვენ, ბატონო, ოჯახის პატრონები ვართ, გვეშინია ჩვენ. სავლე, ხო, ნუ, კაი, ახლა აი ელმირამ ფეხი დაიზიანა და მალე არაფერიც არ შეეტყობა. აბაზანებთან ერთად საუცხო მკურნალობა. ელმირა, სად არის ჩემი აგური? სად არის აგური? არ მინდა თქვენი საძიზღარი ჭიები. როდის დამიბრუნებთ აგურს? ახლავე მომეცი ჩემი აგური. სავლე, იცით, ეტყობა, თავშიც აქვს პრობლემა. ჯერ თავში დაცემი აგური. პრობლემა არა გვაქვს, მოვარჩენთ. ყავარჯენით შეიარაღებული, ზეწარ შემოხვეული ელვირა სავლეს დაესხმება თავს და გამეტებით ჩასცხებს თავში. სავლე გონებას კარგავს. ელმირა, სად არის სეიფი? სად არის სეიფის გასაღები? კაბინეტში შესამჩნევი კაცი გაჩნდება. გაივლის, გამოივლის და თვალს მიეფარება. სავლე ძლივს წამოდგება და წამოიკნავლებს. ეთო, მიაშავე ის აგური, უნდა სეიფშია და მოაშორეთ აქედან ეს შეშლილია ვიღაცა. თქო, ჩემი პაციენტი აღარ არის, არ არის, არა. კეთო სასწრაფოდ გამოიღებს სეიფიდან აგურიან პარკს და გაბრაზებული მიუგდებს ელმირას. ელმირა პარკს მიიხუტებს, მიიკრავს და აქეთ-იქეთ ყურებით არავინ წამართვასო გარეთ გავა. მერე კი შიშველი გადარეული წივილ-ტივილით გავარდება და ძვირფასად გამოწყობილ მედიდურ ქალბატონ შეეჩეხება. წვინ შერყეული სავლე ისევ დავარდება და უაზროდ აცეცებს თვალებს. ქალბატონი პაციენტების ყურადღებას მიიქცევს. ძალიან მოულილი მედიდური ქალბატონი იქაურობას თვალს მიალვონ უავლებს, რაღაცას ეძებს. მაგიდის ქვეშაც შეიხედავს, მერე საპროცედურო კაბინებსაც დაათვალიერებს და ღონე მიხდილი მიესვენება ტახტზე. არავინ ხმას არ იღებს. სავლე გამოცოცხლდება. ვისაძებთ ქალბატონო? აქ მხოლოდ ავადმყოფები არიან და თქვენი შესაფერისი მხოლოდ აი თუ გვიკადრებთ ბელატის კოლექციიდან ალიგოტა. 37 წელსაა ჩამოსხმული. ალიგოტე, ალიგოტე, ჩემო ქალბატონო, საიდან გამოგვეცხადეთ? ხება დღეს ისედაც მძიმე დღე ქონდა. სავლე ფაცი ფუცობს, ჟურნალისტს გაისტუმრებს, ღვინოს ოსტატურად გახსნის და ბოკლებში ჩამოასხამს. არ გეკითხებით რაიმე ხომ არ გაწუხებთ მეთქი, პირდაპირ ასხივებ სილამაზეს და ჯანმრთელობას. თქვენი ჯანმრთელობის სადღე გრძელო შემოგთავაზებთ. აი, თავად გადასარევი სილამაზის შესანარჩუნებლად ირუდოთერაპია მისწრება იქნება. ახალი მეთოდია, თვით თამარ დედოფალიც სარგებლობდა. წურბელები, ქალბატონო, წურბლები, წურბლები,
თქვენს მშვენიერ სხეულს ახალ სიცოცხლეს შესძენს, რომ წარმოვიდგენ რა იქნება. ერთი პროცედურა მაინც, ერთი პროცედურა მაინც. არასდროს დამავიწყდება. იმედი მაქვს, არც თქვენ დაგავიწყდებათ. ქალბატონი სიგარეტს გააბოლებს და ღვინოსაც შეექცევა. ძლივს იკავებს სიცილს. სავლე გათამამდება. თითქოს სადღაც მინახი ხართ კიდეც. მე სავლე გახლავართ, ჰიროთერაპიის დოქტორი. თქვენ ქურქს ხომ არ გაიხდით? მაინც 20 გრადუსია გარეთ. ოთახში ოფლად გახვითქული ნოდარია და ოთხი ავადმყოფი ძლივს შემოათრევენ ტალახში ამოთხუპნულ MHT-15-ს. ნოდარია: ა ბატონო, ოთხმა პაციენტმა და მე ძლივს შემოვიტანეთ. რა ვიცი მე, ვიდაქით ექსკურსიაზე პრომეთეს ღვიმეში და ბატონო, ქეხედავთ, იქ მომრძანდა. მოხწიწა წელი. რა ვიცი ბატონო, წყალში თავარდა, წყალში წყნოპო. სავლე თავს ვეღარ იკავებს. ნოდია! ახლა მე მომიყვანეთ ნადია. ზომიტი მე, ექიმა ნადიას მღვიმე დალაგებას ხომ არ დაავალა თქვა? სავლე, რა უნდა მტვერსას ოც გამოქვაბულში დინოზავრებთან? ნადია! მედიდური ქალბატონის კისკისმა ყველა გააუკნა. იცინის და იცინის. საულე: ნადია! ქალბატონი ალიგოტეს წრუპიაწრუპით წამოდგება. მივა და მტვერსასოც დაუწყებს პრანჭვას. ქურქს მოისვრის შიშვალ მხრებიანი. ძირფას კაბაში წინ დაუბზრიალდება. მერე კაბას აიწევს და ახალ ფეხსაცმას უჩვენებს. ახლა შლაპას მოიფრიალებს. ვარცხნილობას, მერე სამკაულს, ხელსაბამ სამაჯურებს, საათს, ბოლოს მობილურს აჩვენებს. და სულ ბოლოს ყავის რედიკულიდან გასაღებების აცმას ამოიღებს და აჩხარინებს. ტვერსასრუტი სიხარულისაგან აცქმტდება, აჩხაკუნდება და ისე ვერ მოძებნი შესაფერ მუსიკას. ბოლოს გალაქტიონის ხმაზე იტყვის ლექსს. გამოერთვება ქალბატონი. უი? ამიკუდეს თავი, რავა ამოთხუპნულ ხარ, ისიც გაქთავებია. მიკროზივერტია თუ რაც ხარ, ახლავე ჩემობუშტო, ახლავე მოგხედა. არ დავღუპო ბიჭო, ხო შემდი მოგარცხენო, ახლავე ჩემობუშტო, ახლავე. ქალბატონი მაღალქუცლიანებს მოისვრის, კარადიდან ხალათს გამოიღებს, სამუშაო ტანსაცმელში გამოეწყობა და ნადიად გადაიქცევა. ნადია: არ გითხარი? ნუ დახეტიალობ იმ გამოქვაბულში თქო. ან წყალში არ დამეხჩო, ან იმან არ გიკბინოს დინოზავრმა და ჯანდაბამ. ნადია ჩეული ერთგულებით შეუდგება ტვერსასრუტის რეაბილიტაციას. უეცრად, საუკუნის წინ გაჩერებული საათი დაუკრავს და ხმამაღლა ამუშავდება. საბოლოოდ გაუგნებული სავლე გაოფლილ შუბულზე რამოდენიმე წურბელას მიიტყეპებს. ქეთო და ნოდარია სავლეს მიუჯდებიან და წურბელებს მიისვამენ. გამომძიებლებს აუწკარუნდებათ რადიაციის გამზომ ხელსაწყო და ზეწარშემოხვეული და წურბელებისაგან სისხლდასმილები ძლივს გამოლასლასდებიან. ამერიკელები: ოქ, ფაშოშო რადიაციო, სასწრაფოდ უნდა გაისიბჯოს ამ სუბიექტის IQ. სავლე: რა უნდა გაისინჯოს ბატონო? IQ. რა არის IQ? ნოდარი: ოე. არა, IQ ეს ინტელექტის დონეა. ტესტი უნდა ჩატარდეს. სავლე: ქეთო,
მომაშორე ესენი თავიდან, რა დღემაქი დღეს, ვაიმე დედა, თქვენ არ ახართ ჩემი პაციენტი, დავანებეთ თავი, მე ჰიროდოთერაპიის დოქტორი ვარ, ტვერსასრუტის ინტელექტი როგორ გავზომო, წუმბელები, ფსიქიატრი გჭირდება თქვენ და მეც, ან ელექტრიკი, ის გაგიზომავთ ყველაფერს. პირველი ამერიკელი, ჩვენ გავზომავთ. მეორე ამერიკელი, ჩვენ როგორ გავზომავთ, უნდა დავშალოთ და დედა პლატაზე შევუერთოთ ტესტი. ნადია, ვინ უნდა დაშალოთ? არ შემშალოთ ახლა, ძლის სიტყვა, სულს არ მიეკაროთ თუ არა? ნადია ცოცხს მოიმარჯვებს, ემეშთა 15 საეჭოთ აზუზუნდება. ყველანი უკან დაიხევენ. ნადია ჩეშინებული ჩანს. მერე ემეშთა 15 კვლავ გამოგორდება. ყველანი კედელს აეკვრებიან. ყველას ჩამოული ზუზუნით თავის პრიბორებს აამუშავებს ჩხაპ-ჩხუპ, ჩხაპ-ჩხუპ და ინგლისურად დაიწყებს ლაპარაკს. თან სინქრონულად თავადვე თარგმნის. რაღაცას ბეჭდავს და სათითაოდ ყველას ჩამოურიგებს ფურცლებს. ემეშთა 15. აი თუ არა, ეს არა, 61 ერთეული არა, არის. 100 მაინც უნდა იყოს, თუ დოკნეზია არა. ნოდარია, მე ხუთიანი მივიღე, აი აგენტერია, დავითი მე. ახლა ჩემი განკარს, არა? ისევ ახმაურდება, აპრიბორდება და კაიხელა დასკვნას მიაწოდებს უცხოელებს. ისინიც ხმამაღლა კითხულობენ. ცნობა, ტვერსასრუტ ემეშ 15-ის, ელემენტი ნომერი 86, როდონი. ტვერსასრუტი აწყობილია 1922 წელს ნიჟნი-ნოვგოროდში, ხანტი-მანსიისკის ოლქში, ხარკოვში, ლენინაკანში, იურმალაში, ლოჩში, ტენგსბერგში, ტოკიოში, ბერლინში. ქუთაისში მიანიჭეს ხარისხის ნიშანი. 1922 წლის 22 აპრილიდან მუშაობს ხალტუბო სტალინის სახელობის აბანოში. ფსიქოლოგ ალფრედ ბინეს ტესტის მიხედვით მისი IQ შეადგენს 27,027 ინდიფერენტული რადიაციის გარემოში. სხვა გარემოში შესწავლილი არ არის. ხელს აწერს სტალინი, სიჩუმეა, სავლე. ეხ, ამის დედა ვატირეა. ტვერსასრუტმა ლაპარაკი დაიწყო. ტვერსასრუტმა ასპორტიც ქონია, ვაი. სტალინის ხელმოწერილი. სტალინის ხელმოწერილი. სავლე კოლექციიდან შამპანურს ჩამოხსნის და დააბათქუნებს. ამერიკელები მოწიწებით ართმევენ ხელს ემეშთა 15-ს. ძალიან სასიამოვნოა თქვენი გაცნობა. აღფრთოვანებულები ვართ. თქვენი IQ აღშფოთებას ვერ მალავთ. აქამდე რომ არ გიცნობდით. ემეშთა 15 თარგმნის მათ საუბარს და ხალხს თავმომწონე დასმენინებს. ემეშთა 15. ამგეს მე ტვერსასრუტი მეგონე. ამ პილესოსებს ხომიცი? ტვერსასრუტი მეგონე. ჩვენ აქ სამძებრო ფირმიდან ვართ. ალბათ გაგიგიათ, კომპანია Crawl. გაიმართა დიალოგი. ტვერსასრუტი ინგლისურად ესაუბრება და თავადვე თარგმნის. ამერიკელი: ჩვენ მივაკვლიეთ სადამ ჰუსეინის გადამალღულ საგანძურს. დიახ, დიახ, თავ სოფლიოში მსგავს ძიებებს ჩვენ ვატარებთ. ემეშთა 15. ვიცი, ეს ახალი არ არის, დიქტატორის ხელწერაა. ჰიტლერმა 28 ვაგონი ნაძარცვი ოქრო გადამალა ავსტრიაში, ტბის ფსკერზე, ბად აუცზე. ემეშთა 15 თავის აუდიო საცავში ჰიტლერის რომელიღაც ისტერიულ გამოსვლას ჩართავს. Für Richtigkeits, ob du glaubst, dass ich fleißig gewesen bin, dass ich gearbeitet habe, dass ich mich in diesen Jahren für dich eingesetzt habe, dass ich anständig meine Zeit verwendet habe im Dienste meines Volkes. Gib du jetzt deine Stimme ab. Wenn ja, dann tritt für mich ein, so wie ich für dich eingetreten bin. Amerikeli.
Acțiunea mușaot contractis sapitul 0, mulit scala format, Mr. Elcinis în Taurus, Hanzmanelta, Mr. Igor Gaidarta, ucue odzdatit elia vermiua pliet. Emește tchutbeti rusulat. Dictoris texti amunadiri rusuli televiziidan. 3000 ton золота КПСС, золотые слитки Госбанка СССР. Америкели. Ромелиц упалот гакра. Сапчота кавширис дашлиши мере самаси воздати сами атаси тона. Сами атаси тона. Эмеште тхутмет. Сами атаси тона. Мотхуйле були на натанджи монеби сисхли да опли. Мере цхалту моши эдзепт. Am quella festa. Americele. Sakmei mashialo zukat imperioshi. Sotbis auktsionze, tsaltuboelma autoritetma metsakhela chakhtiora, gasaqidat gamoitana soredi sokro, romelsats vezeb me utseb gakhra. Sam chaklapatu tsam gakhra, arbastad. I don't know. Ce mat șahtioras gulistvis aqmevinebt tavs tsurbelebs, ai tkveni kontrakti. Es aris, kho? Es aris, kho? Emeshte 15 kontrakt samoubechtavs. Es aris, kho? Ak tkveni honorarits tseria da tsilits. Gatsuni agret. Khma maghla ver vitqi. Konfidentsialuria. Ert rames mogakhsenebt. Მე როგორც ინვენტარი, რომელმაც 80 წელი უმციკლოდ იმუშავა ამ აბანოში, მთელი ჩემი პასუხის მდებლობით ვაცხადებ, რომ წყალტუბოს რაიონის ტერიტორიაზე არაფერი მსმენია აურუმის შესახებ. სამწუხაროდ ამ საქმეში ვერ მოგადგებით და ვერ დაგეხმარებით. მით უმეტეს რომ ვერ ვიტან ტყუილს, ვერ ვიტან. Da am umartives izotops, romelmac am sishoreze chamogiqvanat da kidev da kidev tavshcheris am gachirvebul kveqanas msoplioshi. Zetsarmokhveuli poeti emotsieps vegar malavs. Burvan khoro da shakhabas marom da markhos matsartutit am 64 shakveba su ubralo tvelsasuntits. Убрало твех сасрутиц. Утаргмнет стумрэвс гэтаква. Дэйка диэтэдэ. Утаргмнет гэтаква. Шэн ариқави, гамсахурдиам цэралта кавшири даром гаагдэ. Мэ? Мэ? Шэн, шэн. Ай шэн хэлмоцэра пирвэлия. Да крэбис окмс амоубэчдавс. Астернакис дахретазе პირველი შენ არა წერდი ხელს. აი და კრების ოქმს მიაფარებს. გადაუთარგმნი თუ გინდა და კიდევ რამდენი. მეზარება ახლა თქვა. ა ბატონო ტაშის გრიალი წერალთა ყრილობაზე. მის დახრეტას რომ ითხოვდით. ა ცალკე შენი ტაშის ხმა და მოასმენინებს თავის აუდიო თეკიდან. Поэтс гули шеекмнеба цудац да ахтзе миесвенеба. Нодария. Ам 82 წლის ზანგიანმა პილასოსმა უნდა დაუხეთქოს გულები თანს ინტელიგენციას. იმიტომ რომ მაღალი ჰაიჰუი თუ რაღაც რომ აქვს. აქამდე ჩუმად მყოფი ენაზე წურველებ დასმული ქალბატონი უეცრად ენას ამოიდგამს. ინტელიგენციაო, მაგენი დაწყდეს ერთხეს. თოფი არ დაგვაკლეს და ავტომატი. ახლა ქეუზიან სუფრას. გასაკვირია პირდაპირ გელაპარაკები მე შენ. ყველა სუფრას რა ვამერგენ, ყველა მთავრობას ფუზალავენ. რას გვამადლიან მეტავი, რომელმა დამიწერა ვეფხისტყაოსანი? მთელი დღეა ორიკონა ზაშკულა ვერ გამყიდია ბაზარში, ხო გახსნეს საზღრები? უიო! დეიძახა ხალხმა და გეიცა საცხა მე და ჩემი ქმარი დავკი ცობა
ჩვენში მარტო ახლა ფაროსა და ფოთოლი არ შეარჩინა არაფერს თვითონ როისო რაღაცავდა ქმარი ცდილობს მაგრამ ქალის გაჩერება შეუძლებელია მოუმატა და მოუმატა მიაყარა და მიაყარა სულს არ ითქავს გეიხადა ქალმა და კაცმა ვეღარ გევიგე ვერაფერი გამიგიჟდა ძროხა ბუღა აღარაა სოფელი შუა და შუა შუა და შუა დეიქცა ქვეყანა ბაწონი აღარ დედება ყერცს აღარდებს ქათამი უი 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 და ვაი ჩემ დამაწევარს სავლე ეთყობა რეაქცია მისცა წურბელებმა ქეთო ჩაუდევით კიდევ 12 ცალი და თუ არ უშველა გავწეროთ არ ყოფილა ჩვენი პაციენტი ქალი გაუძალიანდება მაგრამ მაინც ამოუტენიან პირს წურბელებით ნადია თავის ხელით დაუტენის ჩიბუხს და მიართმევს MHT-15-ს MHT-15 გემრიელად გააბოლებს შლანგ შლანგზე გადაიდებს და ინგლისურად აბაასტება MHT-15 დიახ დიახ ოქრო აქ არისო თქვენ ბრძანებდით რა ვატყობთ ოქროს გაგატანთ თქვენ ვინმე ამ ქვეყნიდან გაგატანთ კიდეც რომ მიაგნოთ ძალიან თავდაჯერებულია გადაწובה კაი ღრმა ნაფას დაარტყამს და ხველა უტყდება ამ ხველაზე მოულოდნელად შლანგიდან ოქროს მონეტა გამოუვარდება Here comes the money Here we go money talk Here comes the money რეალით გადმოვარდნილი მონეტა ბზრიალ-ბზრიალით მიუგორდება ისედაც დაბნეულ გამომძიებლებს. სიჩუმეა, ყველა დაიძაბა, ისრები დაიგრძელეს. ხმის ამოღებას ვერავინ ბედავს, მაგრამ ტვერსასრუტი ხველებას ვერ იკავებს. ერთხელ მეორეჯერ და მონეტები აქეთ იქით გაწყრიალდნენ და გაიცინცინეს იქაურობა. ერთი ამბავი ვინ ვის ასწრებს დაავიწყდათ რადიკულიტი ოსტეოქონდროზი ატყდა გნიასი და წივილკივილი გამომძიებლებმა როგორც იქნა ერთი მონეტა გამომგლიჯეს ვიღაცას ხელიდან და სასწრაფოდ გამადიდებელი შუშით დაუწყეს შესწავლა გარშემო ჭიდაობა გრძელდება შეცდომაში შეყვანილი ელმირა შემოვარდება და ყავარჯნით ცდილობს ქეთოს მოგერიებას ქეთო ხან ელმირას ებრძვის ხან მოწკრიალე მონეტებს საწყალ სექსოპათოლოგს წაკუზული ელმირა მოუნდება და გამშველებელი არ ჩანს ემოციურმა ჩიტონ სასწრაფოდ ლექსი გამოაცხო და ხედგა მაგიდაზე და საიდანღაც შესამჩნევი კაციც გამოჩნდა გამომძიებელი ეს არის გამართლდა ჩვენი ვარაუდი ზსრგს სახელობის ბანკი 99.95% მიპოვეთ ო ახლა კი ძირფასო უმაღლეს ინტელექტიანო მოგიწევთ გაიხსენოთ საიდან აგაქვთ ინტერპოლით ძებნილი მეტალი გას 7440-47.5 ანერვიულებული პასასრუტი დასამშვიდებლად ბოთლით მიიყუდებს შამპანოს და ჩაარაკრაკებს. მერე თავის მართვის პუნქტზე ღილაკებს აურებს ერთმანეთში. თრალია და სსრკს ჰიმს დააგუგუნებს. Да, товарищи, жизнь стала лучше, жизнь стала веселее. Неаполевс Беладис хмасац, тавис аплодисментебианат. Раньше буржуазия позволяла себе либеральный секс.
отстаивала буржуазно-демократические свободы и тем создавала себе популярность народа. Теперь от либерализма не осталось и следа. Нет больше так называемой свободы личности. Права личности признаются теперь только за теми, у которых есть капитал. А все прочие граждане считаются сырым человеческим материалом, пригодным лишь для эксплуатации. Растоптан принцип равенства людей и наций. Он заменен принципом полноправия эксплуататорского меньшинства и бесправием эксплуатируемого большинства граждан. Знамя буржуазно-демократической свободы выброшено за борт. Zire IQ-ს მატარებელო მონებო, აწრიალდით ერთ უჯრედიანი იზოტოპის ჩხრიალზე. აქამდეც მთვრალი დაბზრიალდება. ახლა სულ აირია, აი ჯაგრა, შლანგები გამოზიდა, ჩართო შიდა ძრავები ათუხთუხდა, ბოლიც გამოუშვა, მიგორდა ფანჯარასთან, გადაუშვა შლანგები და მთელი თავისი ავლადიდება ქუჩაში გადაიტყორცნა. ქუჩაში ატყდა წივილ კივილი, ეტყობა ხდებოდა ის, რაც უნდა მომხდარიყო იქ, სადაც ადამიანები ცხოვრობენ. ცოტა ხანში ჭკუიდან გადასულმა ხალხმა შემოანგრია კარები, ფანჯრები, სავენტილაციო ხვრელი და თურმე შემოსაძრომი იყო. გაჩნდა პატრულიც, გაისმა სროლის ხმაც, საიდანღაც ბრმა მუსიკოსი შემოეხეტა თავისი ინსტრუმენტით. მუსიკოსი: მოვედი მე, უნდა შევასრულო რამე შენთვის, ვიცი რომ აქ ახარ. და დაუკრავს თავდავიწყებით საყოველთაო ეგზალტაციის კონტრაპუნქტს. არეულობაში ღდელიც გამოჩნდა. ვინ ახარ შენ? რა ძალით მოქმედებ? თვინი არ უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი? და შერისხა შფოთისა და არეულობის შემომტანი და დაჩოქილმა აღავლინა ხურვალე ლოცვა სახელითა მამისა და ძისა და წმინდისა სულისა და მუსიკოსი: მე არასოდე შემხვედრია ასეთი ადამიანი. ემეშთა 15. არც მე. შესამჩნევი კაცი ორივე სათვალიერებს. სცენა მეექვსე. გამოქვაბული. შესამჩნევი კაცი და რამდენიმე მეცნიერი გამოქვაბულში ოქროს ეძებენ. ღამით მისულან მოყურადე თვალს მიფარებულები. დაძაბულობა. შესამჩნევი კაცი სტალაგმიტებზე შემოსკუპებულა და უფრო შესამჩნევია. ერთ ამბავში არიან, მაგნიტურ იმპულსებს ატარებენ
ერთი ბოლოდან მეორეში ლაზერის სხივითაც ცდილობენ ოქროს სოდების დაშორიშორებას. პირველი მეცნიერი: არა, ეს ადამიანის გაკეთებული არ არის. იმ მომკალით თუ გინდათ. შესამჩნევი კაცი დაძაბული უსმენს. მეორე მეცნიერი: აშკარად უცხო პლანეტელების ხელიურევია. კვანტური ფიზიკაა ეს. ჩვენთვის უცნობი ცოდნა. პირველი მეცნიერი: ფანტასტიკურია, რა ძალითაა აკრული 1 მეტრის სისქეზე და 300 მეტრის სიგრძეზე ამხელა მასა და ეს უჭირავს მაგნიტურ გრავიტაციას. ამის დაშლა შეუძლებელია. აფეთქება გამორიცხულია. დანგრევის შანსი არ არის. ერთ საათზე მეტი აქ ყოფნა სიკვდილია. უეჭველი სიკვდილია. ამხელა რადიაცია. აჰ, თქვენ გენაცვალეთ რა. რა დონის ნამუშევარია. სად არია მისული ხედავა? ჯერ სადა ხარ თურმე? იმ რაღაცა იცის რამდენი ელექტრონ-ვოლტია საჭირო ამ გმის დასაშლელად. როგორც გამოუშვებს მუხტს, ასანთის ღერებივით ამოიღებს ღერა-ღერა. კოდი იცის. მაგის ჩალაგებულია. ესე იგი მიკრონაწილაკების სისტემის მიღმა მუხტი. მილიონია? ჩვენი კოლაიდერი სათამაშო ყოფილა. ამხელა იონიზაცია ადამიანს არ შეუძლია. მხოლოდ ღმერთს ჩვენ არ ვიცით. მიუღწეველი აჩქარება. ება, მაგის ყოფილა ერთი მთაოქრო. კი, მაგისა, ასე გამოდის. თუ რა უცოდინები და საცოდავები ვართ. შესამჩნევი კაცი გაყინული უსმენს ამ ჭეშმარიტებას. დაძაბულობას, რომელსაც სიბნელე, გამოქონულის უჩვეულო ხმები და ოქროს ციალ-ციალი ქმიდა, ახლა შემზარავი ხმუილიც დაემატა. ექოთი გაათმაგებული დინოზავრების ხმა. ბანკის დაყაჩაღება. ბანკი თავის ყოველდღიურ პროცედურებს ახორციელებს. ზოგი პენსიას იღებს, ზოგი კომუნალურ გადასახადებს იხდის. ფული ცოტაა, გადასახადები მეტი. აგერ სესხზე უთხრეს ვარი, აგერ ვიღაცას ფული დააკლდა. იწყევლებიან, იფურთხებიან, იღებენ საზღვარგარეთ გადახვეწილი ხალხის გზავნილებს. მაინც არ ყოფნით. ფოიეში ნადია და ემეშტე 15 მიიქცევენ ხალხის ყურადღებას. უცნაური კლიენტის დანახვა დაცვის თანამშრომლებს დააეჭვებს და ბანკის მენეჯერიც გამოჩნდება. ნადიას და მის თამხლებს ჩაათვალიერებს. ნადია: ჩემო კარგო, არ გვანერვიულოთ. დახურეთ ბანკი და არავინ არ შემოუშვათ. დრო ძალიან ცოტა გვაქვს. უნდა მოვასწროთ. 300 მილიონის გადარიცხვა უნდა მოასწროთ. მენეჯერი: 300 მილიონი? ძარცვა თუა ქალბატონი, არ გამოვა ეგ ამბავი. ყველგან კამერები აყენია. აი თუ ხუმრობთ, ცირკს ახლა მოგიწყობთ. სა
სამი. სამი ასი არა, 500. დაცვა ნადიას დაეტაკება, გააკავებს და ხელებზე ნარუჩნიკებს დაადებს. ნადია აუძალიანდება, ატყდება ჩოჩქოლი. ემეშტე 15 წყნარად მიგორდება და დაცვის დაკუნთულ თანამშრომელს როდონის ემანაციის ორთქლში გაახვევს. მერე დაბზრიალდება და ციკ-ციკ ყველა სიგნალიზაციას და კამერებს გამორთავს. ჩაირაზება ბანკის კარებიც. გაბრუებული დაცვა უმაქნისი შეიქნა. მენეჯერმა ენა გადაყლაპა. ხალხს ერთი მოწესრიგებული კლიენტი გამოეყო. კლიენტი. იცოდეთ, რომ მე თქვენს მხარეზე ვარ. მეც მინდოდა ამათი გამწარება, როგორც ესენი ამწარებენ და აუბედურებენ ადამიანებს. ყაჩაგები, ყაჩაღები თქვენ კი არა, ესენი არიან უხ თქვენი და მენეჯერს გულიან პანღურს ამოსცხებს. კლიენტი. დავწვეთ ხო ბატონო? აბა რას ვიზამთ? ხმასაც არა მოვიღებთ. დაწექით ხალხო, ჩვენები არიან. არ შეგეშინდა, დაწექით ყველა. ნახონ ერთი როგორია ეს მევახშეები. დაწექით ყველა, მე თქვენ გეუბნებით. ვენაცვალო ამ ხალხს, თავის საქმე აქვთ. ვიღაც ბანკის ჩარაზულ კარს გარედან დაეჯაჯგურება. აქტიური კლიენტი არ უღებს. ხელით აჩვენებს შესვენებაო. ნადია მენეჯერს წყალს დაალევინებს და მოასულიერებს. ნადია. არა, გენაცვალე, რა ძარცვა, დაწყდართით. პირიქით ჩვენ მენეჯერი. პირიქით, პირიქით. ძარცვა არ არის, ქალბატონო? მილიონები ამ ბანკში არასოდეს ყოფილა, ქალბატონო. აი ცენტრალურში მიბრძანდით, იქ მოგცემენ, აუცილებლად მოგცემენ. ჩვენ პენსიებსა და კომუნალურებზე ვართ. 20,000 გვაქვს ბრუნვა და წაიღეთ დავითარების გარეშე. გენაცვალე, არ გვინდა სისხლი და უბედურები, არ გვინდა. ემეშთე 15 შლანგს მოიმარჯვებს და ქვის იატაკზე ოქროს მონეტების გორას ააჩხრიალებს. ემეშთე 15. სასწორი გააქვთ, მენეჯერი? ჰა? სასწორი? ოქროა? იატაკიდან დიასახლისმა წამოყო თავი. დიასახლისი. მე მაქვს სასწორი, ბაზარში მივდიოდი, სულ დამაქვს. იტყვილებიან და ვიფიქრე, 5 კილოს წონის. ემეშთა 15. მოკლედ, უნდა მოახდინოთ კონვერტაცია და 300 მილიონი დოლარი ჩავრიცხოთ ტოლვილების, უპატრონო ბავშვთა სახლებისა და სოციალურად დაუცველთა ანგარიშზე. მენეჯერი. საკომისიოსაც გადაიხდით ბატონო. სასწორი? ახლა სასწორი. გამოარბენინებს უზარმაზარ სასწორს. ა ბატონო, რა პრობა? ცნობა გააქვთ? საიდანა ამდენი ოქრო? კლიენტი. ცნობა არა ის კიდე. ცნობა, ცნობა. გააკეთე რასაც გეუბნებიან. ინტელიგენტი. ძლივს არ ვეღირსე ადამიანურ მოქცევას, ბატონებო. მე მზად ვარ გავინაწილო ყველა უსიამოვნება, რომელიც შეიძლება შეგხვდეთ. შესაშურ საქმეს აკეთებთ. არ დაივიწყოთ, რომ დღეს მეცნიერება სულ ზღაფავს და პროფესორები წიგნებს ყიდიან ქუჩებში. ბანკის თანამშრომლები გამალებით წონიან და ახარისხებენ ოქროს. ნადია და დაცვაც ერთ ამბავში არიან. Here comes the money. Here we go. Money talks. Here comes the money. მეორე კლიენტი. რა დროს მეცნიერება ვიჯო? შიერია ხალხი. პენსიები მოუმატეთ. წნევის წამლები არ მყოფნის. მენეჯერი. სად თქვენი პირადობა? აგერ ზურგზე მაწერია. მენეჯერი გადაიწერს.
თან ანგარიშობს, ეტყობა პროფესიონალია, გაუფლიანდება და პიჯაქს მოისროლის. ბანკი მთელი დატვირთვით მუშაობს. მენეჯერი, მისამართი, საცხოვრობთ და გადარიცხვის მიზნობრიობა, ჩემო ბატონო, MH15. წყალტუბო სტალინის აბანო ნომერი 7. ესე იგი ქველმოქმედება? ეს ქველმოქმედება არა? არა, დაწერეთ ასე: კომპენსაცია არა ადამიანური განსაცდელის შესამსუბუქებლად. მოსაფერებლად, მოსაფერებლად. აქ ბატონო, ეროვნული ბანკის დღევანდელი კურსით ას რამდენია, არ ვიცი, მილიონებზე მეტია. გადავახურდაოთ თუ ისა ვაიმე დედა ინტელიგენტი ცრემლებს ვეღარ იკავებს. ჯერა რასაც უყურებ, გონია, გონია კინოს იღებ. თუ მართალია, უცხო პლანეტელები ხომ არ ბრძანდებით? ეს კაცით უცნაური მეჩვენება, სკაფანდრით. კლიენტი, ხალხო, ხალხო, ფული თუ მოგრჩათ, ლტოლვილებზე ნაკლებად ავართ ჩვენ. სული კბილით გვიჭირავს. ერთ კლიენტს ჩასძინებია იატაკზე და გამოეღვიძა. ხალხო, ხალხო, არ მორჩით ძარცვას. მეორე ჯერ ვარ აქ, სულ და ამ ადგილას მიწევს კოტრიალი. კაი რა. სხვა კლიენტი, მომეცით რამეც, 500 ლარი მინდოდა და არ მომცა დამპალმა, ხელფასი არ აქვს. მესამე კლიენტი, ხელფასი სადა? სამუშაო, სამუშაო სადა? თვითონ არიან ყველგან. მენეჯერი, ერთი გადარიცხულია, აი აქ მოაწერეთ ხელი და მე დაცვას უნდა გამოვძახო. მართლა, მართლა დაგვაყაჩავს ვინმე? თუ შეიძლება. MH15 შლანგით დააბრახუნებს ბეჭედს და დაადასტურებს საქართველოს ისტორიაში უპრეცედენტო აქტის რეალობას. იატაკზე დაწოლილი ხალხი ნელ-ნელა გონზე მოვიდა. ხალხმა მსჯელობა დაიწყო. რა? რა, სოფლის მეურნეობას არ უნდა დახმარება? რა დღეშია გლეხი? მედიკამენტები ძვირია. თუ მიცემა, ფული ჭირდება ფეხბურთს. ფეხბურთი რომ იყოს მაღალ დონეზე, ამ დღეში აღარ ვიქნებოდით. მიმცეთ ფული, იყიდონ ვარსკვლავები და მერე მე რომ ვიყო, არა ვისაც არ მივცემდი. რატო კაცო? მაინც მეიპარავენ და მორჩება ამით. ვიცი მე ჩვენი ხალხი. ყველა ვიწროთ მსჯელობთ. თუ ამდენი სიმდიდრე გვაქვს, გადაუხადოთ რუსეთს დიდი თანხა და გამოვისყიდოთ წართმეული რაც აქვს. აი ეს იქნება მამული შვილური საქმე. ჩვენ შევთავაზოთ. იქნებდა მოდიან შეკაცო. დავწყნარდეთ ახლა. ხალხო, თუ გაცემაა, გაცემა იყოს. საქართველოს ყველა მოქალაქეს ვკითხოთ. რა გაკეთე ბიძია შენ? ახლა ამ წუთში რა გჭირდება და ემიგრანტები? ამდენი ხალხი მონებად რომ უშაობენ, ერთხელ ჩვენც გაუგზავნოთ. რა, არ შეიძლება? მენეჯერი, მეორეც გადარიცხულია. აი ჩამოვთვალოთ, მასწავლებლები, მეხანძრეები, სამხედროები, პენსიონერები, მოსწავლეები, მუშები, პოლიციელები, ექიმები, კბილის ექიმები, მათხოვრები, ინვალიდები, სტუდენტები. მე რომ ვიყო, წყალტუბოში გადმოვიტანდი დედაქალაქს და ჩავდებდი ფულს. მიმცეთ ფული ჩვენ მთავრობას და უთხრათ: ა ბატონო, რამდენი ძგინდა? ახ შენე, ყველაფერი რაც საჭიროა. მეტრო იქნება თუ სპორტის სასახლე, პარლამენტი და გადმოდით აქეთ თქვა. რა ვარია? იპ, მერე? მერე? მერე მართლა რომ გადმოვიდნენ? მერე ნახე შენ. თვითონ ქეიქნებიან კარგად და ჩვენ ის მათხოვრები დავრჩებით. მენეჯერი, ესეც ასე, ცოტა, ცოტა, ესეც მზადაა.
ხალხი ისე გაერთო ოცნებაში, რომ ახლაღაში ამჩნიეს, რომ ჭერიდან თოკით ჩამოსრიალ და შესამჩნევი კაცი და დაადგა მათ თავზე. მენეჯერი: გვაცალეთ ბატონო, ქვეყანას ფეხზე ვაყენებთ აქ ჩვენ და რას დაგჩერები ხართ ზევიდან? კლიენტი: თუ ტრაკი გქონდათ, დაგიშალათ ვინმე. ინტელიგენტი: იცით თუ არა, რომ ამ ისტორიულ მომენტში ჩვენ ვაკეთებთ იმას, რაც სახელმწიფო ინსტიტუტებს უნდა ეკეთებინა? არ გაბედოთ ხელი შეშლა, ჩვენ ყველანი შევეწირებით ამ აქციას. დიდება საქართველოს! დიდება, დიდება! დაცვა იარაღს ამოიღებს. თოკზე ჩამოკორწიალებულ შესამჩნევ კაცს ვიღაცა ხელსაც წაახმარს და საქანელასავით ხან იქეთ, ხან აქეთ გააქან გამოაქანებს. შესამჩნევი კაცი ხმას არ იღებს. გარედან საპატრულოს სირენებისა და კარების ნგრევის ხმა ისმის. მენეჯერი: არ დავნებდეთ ხალხო, ცოტაც და ცოტაც და მერე ყველგან მოვასწრებთ გადარიცხვას და მერე მითხთან ერთი რამე, ტუნკლი, ტუნკლი, ტანკლი, ტუნკლი. ემეშტეტ 15 როგორც იქნა განთავისუფლებულ სასწორზე შედგა და აიწონა. და დღეს მეტი ვერ მოასწარი. სხვა დროს იყოს. და წამოიწებს სიმღერას თუ ლოცვას. რაო რას ამბობს? რაო რას ამბობს? ნადია: რას იცის? ძალიან რომ უხარია რამე. რა კაცია! ძალიან. ემეშტე 15 სიმღერა, ანუ გალობა, ნელ-ნელა აიწევა და აიწევა. აცდება თოკზე ჩამოკიდებულ შესამჩნევ კაცს და ყველაფერს. როდის მოხვალ კიდე ბატონო, როდის მოხვალ კიდე ბატონო, ჩვენც მოხვალ, ჩვენც მოხვალ. მეორე ნაწილის დასასრულა. პროექტის ავტორი კობაც ხაკაია.